86 წლის. ვსწავლობ მეექვსე სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმეა ხატვა, გენის ხტუნაობა, სიმღერა, საჭმელის გაკეთება, ცეკვა. ყველაზე ნეტაც მიყვარს ხატვა. ხატვა მასწავლა ჩემმა ძმამ. მაშინ ვიყავი 5 წლის. მე ვიცი გოგონას ხატვა, ყვავილის ხატვა, თოჯინას ხატვა, სახლის ხატვა, ძიგნის ხატვა. ყველაზე ძნელია ცხენის ხატვა. ყველაზე ადვილია სახლის დახატვა. მე ეხლა გასწავლი სახლის დახატვას. ჯერ ხატავთ კედლებს და ასე და სახურავს ასე და ბანჯარებს ხატავთ ასე და ასე და ასე, მერე დაგვჭირდება კარები. ასე, ასე, ასე და ასე და ეხლა ხატავთ კიბეს. ასე, ასე და ახლა ხატავთ ეზოს და ზემოთ ხატავთ ზეს. ჩემი საყვარელი ფერია ვარდისფერი. ან მიყვარს ფერი შავი. სახლში მაქვს 10 კარგი ნახატი. ჩემს ნახატებს თუ ვქნი მასწავლებელს. ძალიან მომწონს ჩემი სკოლა. იმიტომ კარგი მასწავლებელი მყავს და კარგი კლასელები მყავს. ჩემი საყვარელი საგანია ხელოვნება. საყვარელი მასწავლებელია ნია დავითდაცე. იმიტომ მიყვარს მეფერება და ვეხუტები. ნუ გავისწრები, მე მინდა გამოვიდე ექიმი. ბავშვობაში მინდოდა პოლიციანობა. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამიკო, ბაბუა, ძმა. ეზოში მყავს ორი ძაღლი და მკნელები. კიდე მინდა მყავდეს ერთი ძმა. ჩემი ძმა არის 11 წლის და ნიკოლოზი ქვია. მხიარული არის და ცექია და მევლებს მიშლის. როდის მიშლის და გუშინ მიშლიდა. ისე კარგი ბიჭია და მიყვარს. ნიკოლოზი აბაც გამოვა მანქანის ხელოსანი. მამიკო არის ქობულაძე, სიმპათიური, მაგარი. მე ვარ მამიკოს გოგო. ნიკიკო არის ლამაზი პლანჭია და თბილია. მე და ნიკიკო ვიპლანჭებით ერთად. სარკესთან ავდგებით, ბონდას ვისვამთ, და თმას ვიფრთხნით და საქაცმელს ვიცმავთ. რო ვიპლანჭები წასვლა მიყვარს დაბადების დღეზე ჩემ მეგობართან. მეც მიყვარს ჩემი დაბადების დღე. მე მინდა მაჩქონ პლანშეტი. მე კიდე მიყვარს სიმღერა. ჩემი საყვარელი სიმღერა Let me go. Let me go, let me go, I don't really know. სახლში კრაფული მაქვს და კონცერტებს ვაწყობ. ცეკვაც ვიცი და ყველაფერი. ჩემსაც ტუნი ოჯახი რო მქონდეს, მინდა გამომივიდეს დიდი დოჯინა. ძალიან მიყვარს დოჯინების თამაში. ჩემი საყვარელი თამაშია დედაშვილობანა. მე უკვე ვიცი კითხვა. საბღარი კოკია. მე გავა პრინცესას. ეზოს. ძალიან მიყვარს გენობანა. ერთხელ გამოვდი და ჩავიქეცი. სისხლი გამომივიდა და ძალიან ვიტირე. სასაზღვროდ მინდა წავიდე ამერიკაში. ბედნიერება არის ნიკიკოს ჩაგეხუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი..